ქონანუკა ჩემს გადაცემაში დღეს იქნება 4 თოვლის ბაბუა წერილი არის შენ სახელზე მოსული ნახავ ხელი უნდა მოაწეროთ კონტრაქტს ბატონო ნიკა როგორ ხარ მუხლი პირველი კარგად კარგად თავად ცოტა სხვა რგირა კავ ვისი თუ ღამი მუხლი მეორე You sing to me some. Hello? Maximalurat shevidan chudeb anonimurobas. Tsolis babua arsebs. Otshagats. Chemi tsolis dakalebis dasrulebistanave.